საქართველოს უნივერსიტეტის აღმოფხვრი. დასავლეთი ქრისტიანული იმპერიის ბიზანტიის დაავადებების ქვეშ იყო მოქცეული, ხოლო აღმოსავლეთში არც თუ ისე საქართველო მდგომარეობაც ქმნიდა წარმართული სპარსელი. დავწერით. გვისმოვართ კიდევ შეხო. მე აქტუალური იმის რომ თქვენი რელიგია მასდიანობა მომიღო. ხოლო ამის განსაკუთრებულად მინდა თქვენი ქალიშვილის ხელით ხოვოთ. მაშინ ეს ყველაფერი ფორმალურად დავასაბუთოთ. თუ შეიძლება აქ ხელი მოაწერეთ. გაიგეთ. შეგვიძლია ამბავი მოვიტანე სპარსეთიდან ვარსკენ პიტიახში გამოძიანებული ხუნდება ჰერეთში. ამბავი, შეგრიგი გესტუმრა და თქვენთან შემოსვლას. სპარსეთიდან თქვენი გეუბნება ვარსკენ პიტიახში ბრუნდება. არსკემპედი აღმა მასდიანობა მიიღო. უანყო ჭეშმარიტი ღმერთი. აღიარა ატროშანი და შეერთო იგი უმუხტოთო. შემოვიდეს. მოიცა. მანეს თუ უანყო ჭეშმარიტი ღმერთი მასკენდარად თავისთვის შეიახოს მისი მოკითხვა. არ მინდა მისი შემოსხვა. რა გაეწყო? ჟანი მერტი რა ხო ნა
მაინც ძალიან. სახურო, შემიშვი შუშანიკთან. მაპატია ხუცის, მაგრამ ვერ შეგიშვი. ვარსკენ არ გამიგოს მონკოლას ალბათ. არაუშავს სახურო, მისი გაზელი ხარ, თავი რომ მაშესწირო, არაფერი მოხდება. შემიშვი შუშანიკთან. მუსტირი ხუცეს. ანი, სისხლს მოგვან და წამალს მოგვიდან რომ განკურნო. ეს სისხლი ჩემი ცოდვებისგან გაწმენდა ხუცეს. ეპისკოპოსის მიერ გაკეთებული სადელი მიერთვი შუშანი. ვილები მაქვს დაზიანებული. ეს იმასე გითხრა, რაც არანაირი სურვილი არ მაქვს ამის ჩამის. ეგ არაფერი შუშანი, მე დაგეხმარები რომ ჩამო. ვარსკენმა შენი ყელსაბაი მოითხოვა. სავარაუდოდ მას ფიცოლად მოყვანა სურს. შენი მოცემულები არიან ჩემი შვილები და შენვე დაიცავ კითხვა. დედოფალ შუშანი, მე თქვენთვის სპარსეთიდან ჩამოვიდი. კეთრით სნეულით დაავადებული ქალი ვარ. თხოვთ, მირჩიეთ, როგორ მომიცე, რა გავაკეთო. მე მსმენია, რომ თქვენ სასწაულ მოქმედი ხართ და ყველაფერი შეგიძლიათ. შვილო ჩემო, პირველ რიგში ჭეშმარიტი ღმერთი უნდა იწამო. მიემგზავრე იერუსალიმში და იქ განიკურნე. დედოფალო შუშანი, მზად ვარ ისე მოვიქცე, როგორც თქვენ მიტყვით. მადლობთ ყველაფრისთვის. უფრო ამან დაგვეწყვეს. შუშანი, ხომ შეგვიდე და მაპატი მე და ჩემ ოჯახს ჩვენ ჩადენი ცოდვები. თუ სხვა ცოდვები არ გაქვს ჩადენილი და ეგ აპატიოს მერთმა ჩემს მიმართ ჩადენილი ცოდვები. ასევე მან დაამსხვრია მითიკალი სისუსტის შესახებ და დაანახა თავისი ეპოქის მანდილოსნებს, რომ მათაც შეუძლიათ დამოუკიდებლად მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება. ეს იყო პირველი სიტყვა გენდერული თანასწორობის შესახებ.